გამარჯობა. უკვეთ კალაზე ორატორი, ასწავლი, ლოგიკა გასწორებული ბიჭი გამოვიდა და თქვა, რომ კონკრეტული პატარა ნაბიჯიო გადავდგითო. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენადო და ესენი ორ დღეში ჩავარდნენო კაცო და უფრო სერიოზულ ნაბიჯებს რო გადავდგამთო და იმედია ეს მალე მოხდებაო. ალბათო თავიანთ პატრონებსო ტანკს შეეხვეწებიანო, რომ ქვეყანას დაუმიზნონ და ესროლონ. კიდე იქ ბევრი რაღაცა იბოდიალა და მაგის განხილვას ახლა არ ვაპირებ, მაგრამ და არც იმის განხილვას არ ვაპირებ, რაც უდია ნაციონალური მოძრაობა. ყველა პირწავარდნილი ნაცი ვინც იყო ქართულ ოცნებაშია დღეს უკლებლივ. მე უბრალოდ ასე რიტორიკულად თორე ახლა მაგას რა უნდა ვკითხო, ესეთ შეკითხვას დავსვამდი რა ამათთან მიმართებაში. ნახე, რამდენი წელი გავიდა ხელისუფლებაში, რაც ახართ ძალიან ბევრი წელი გავიდა, ხო? ვინმე შეგიშალათ ხელი? ამაზე უფრო კონკრეტულები, ამაზე მეტი წარმატებულები, ამაზე მეტი ეფექტურები რო ყოფილიყავით? არავინ, ხო? არავის თქვენთვის ხელი არ შეუშლიათ, ხო? და წინა საარჩენოთ რო გამოეწყობით წითელ კაბაში მეძავი ქალებით და 1000 ემოციაზე, განწყობაზე, ეროვნულ მოტივებზე манипуляციებს რო ცდილობთ. კიდე ახლა ვიტყოდი თქვენ მიმართულებით, მაგრამ მე რა დაამბლოკავთ ზიზღის ენის და 1000 სიროფის გამოყენებისთვის არადა სინამდვილე ზუსტად ის ენაა, რომელიც თქვენ უნდა გელაპარაკოთ. ვინმე შეგიშალათ ხელი? ჩათვალეთ, რომ ძალიან ბევრი ცუდი რამე გითხარით. ძალიან ბევრი ბილწილამე რამე გითხარით, მაგრამ ეს არ შეცვლის იმ რეალობას და თქვენ არ შეგრცხვებათ, იმიტომ რომ თქვენ ნაირ ადამიანებს არ ცხვენიათ. იმიტომ რომ თქვენ ნაირი ადამიანები არიან მოღალატეები.